მშვიდობის მეგობრებო, დღეს 19 თებერვალია, 4 შაბათი და თქვენ უყურებთ თითქმის ყოველდღე მიშამ შულდაძესთან. გუშინდა დღეს ქვეყანაში 3 საპროტესტო აქცია გამართა. სამართლიანი, სასაცილო და უსინდისო. სამართლიანი იყო აქცია აჭარის ტელევიზიის მხარდასაჭერად, რომლის სამთავრობო არხად გადაქცევა ცდილობს ქართული ოცნება. სასაცილო აქცია აჭარის ტელევიზიასთან კარგი ამბების გაშუქების მოთხოვნით გამართა. ოცნებამ კონტრაქციის ესეთი ფორმა მოიფიქრა. კარგი ამბები გააშუქეთო. ამ მოთხოვნას მეც ვეთანხმები. ამდენი კარგი რაღაც ხდება ქვეყანაში, გააშუქეთ თქვენს. ჩვენ მოვიძიეთ რამდენიმე. მაგალითად, დიღომში 18 მეტრიანი ავტობუსების გადასაჯდომი ჰაბი მოეწყობა. ოზურგეთის ფოლკლორის სენჩი სპექტაკლის ჩარლი ჩაპლინი წერილი ჯერალდინას პრემიერა გამართა. იურმალას ბროლის თასის კონკურსში გრან-პრი ქართულმა ცეკვამ აიღო. რომელი ერთი ვთქვა? ამერიკა სანქციებით რო გვემუქრება, ეგ უფრო მნიშვნელოვანია, ვითომ. მეტად უნდა გავაშუქოთ კარგი ამბები. პირველ რიგში ტელეკომპანია ფორმულას ვაკრიტიკებ. და შემდეგ დანარჩენებს. აჭარის ტელევიზიასთან გამართულმა კონტრაქციამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ აქციებისა და კონტრაქციების ორგანიზება ქართული ოცნების ძლიერი მხარე არ არის. გავიხსენოთ ოცნების წარსულში დაორგანიზებული აქციები. პუტინის გინების გამო რუსთავი ორთან დაორგანიზეს აქცია გაბუნიას გადადგომის, გვარამიას გადადგომის და რუსთავი ორის გაუქმების მოთხოვნით. არა და მარტო რუსთავი ორის გაუქმების მოთხოვნად საკმარისი იქნებოდა პირველი მოთხოვნების შეასრულებლად. ზოგადი უნარებიც არა ამათი ძლიერი მხარე. ოცნებამ რუსთავი ორთანვე კახელ მეღვინეებს აგინებინა ნიკა გვარამიაზე. კლუბ ბასიანში სპეცრაზმის ახალგაზრდების დარბევის გამო გამართულ აქციაზე გამოსულ ახალგაზრდებს ქართული მარში დაუპირისპირა. და ლევან ვასაძეს დაარბენინებდა ძალიან ცუდად კომბლებით. და ახლა ითხოვენ კარგი ამბების გაშუქებას. გადავიდეთ უსინდისო აქციაზე. კამპანია პუტინის მონები თქვენ თვითონ ხართ და რუსეთუმე თავი გაბიას. ფარგლებში ევროპული საქართველოს ოფისთან აქცია გამართა. შეკრებილები იყვნენ ქართული ოცნების ახალგაზრდები, რომლებიც პარლამენტში საბჭოთა კავშირის ჰიმნის გაჟღერებას აპროტესტებდნენ. ერთ-ერთი მონაწილე კოცაქტივისტი აცხადებდა: მოვითხოვ ეკა ხოფერიას გადაყენებას. საერთოდ აქციაზე როცა მიყავხარ ვინმეს, ერთადერთი რაღაც გევალება. რომ იცოდეთ ვის გადადგომას ითხოვთ. მორჩა. საშინლად არის დაცემული მეგობრებო საშუალო სტატისტიკური ზონდერის დონე. ეს სისტემის აშკარა კრიზისზე მიუთითებს. ნიჭიერი არამზადები აღარ კადრულობენ სამთავრობო ზონდერობას და მხოლოდ უნიჭო არამზადებიღა დარჩნენ ფრონტის წინახაზზე. უნდა აღინიშნოს, რომ ირაკლი კობახიძემ ამ სიტუაციაშიც მოახერხა ყველაზე უტიფარი ყოფილიყო. საერთოდ ჩვენს ერთ დაკვირვებას გაგიზიარებთ ბიზნეს მართლობის სტილის შესახებ. ბიზნესთვის ერთ-ერთი კრიტერიუმი, რითაც თანამდებობებზე ნიშნავს სხვადასხვა კოცებს, არის პირადად მის მიმართ ერთგულება. ოღონდ ამ კრიტერიუმს ბიზნეს ძალიან სერიოზულად უდგება. მაგალითად, იმისათვის რომ დაინიშნო მინისტრად ან ჩაქსვან სადეპუტატო სიაში, ჯერ უნდა გაიარო ქართულ ბანკის ტესტი. რამდენიმე წელი ქართულში გამუშავებს, გაკვირდება და თუ ნახავს რომ ბიზნეს ფულს არ პარავ, მერე გნიშნავენ ისე თანამდებობაზე, საიდანაც შეგიძლია ბიუჯეტს მოპარო. ოღონ მანდაც ტესტია. ისე უნდა მოიპარო რომ ბიზნეს არ აგინონ. შენ გაგინონ. თუ იმდენს იპარავ რომ შენთან ერთად ბიზნესაც აგინებენ, ეგ უკვე პრობლემაა. ღარიბაშვილი მაგის გამო გადადგა მაგალითად. თუმცა 2 წელიწადში დააბრუნეს. გენერალურ პროკურორად შოთაძის დაბრუნების ამბავით და ზოგადად ეს ტრენდიც რომ ღარიბაშვილი შოთაძეს ჩხენკელს თანამდებობებზე აბრუნებენ, შემთხვევითი არ არის.
თანამდებობიდან გადადგომა როცა ბიძინა გეტყვის, ესეც ერთგულების ერთგვარი ტესტია. და მერე როგორ მოიქცევი გადაყენებულობის პერიოდში? აი ეგ არის მთავარი სტეიჯი. ღარიბა იყო ჩუმად, დააბრუნეს. კვირიკა არ გაჩუმდა, ხაზარაძეს იჭერენ. შოთაძე იყო ჩუმად, პროკურატურის სულით გაჟღენთილი ეძახეს. ოღონდ კაი გაგებით. ალასანია არ გაჩუმდა, დაიდო კაბელების საქმე. ახლა ირაკლი კობახიძე გადის ამ ტესტს. გადაყენებულობის პერიოდის ერთგულების. და ამდენი იმიტომ აგიხსენით, რომ გვინდა გითხრათ, გადის ბრწყინვალედ. ჰა! დაიმახსოვრეთ, ბიძინა ოდესმე მემუარებში მოგვიყვება, რომ დაცლო და კობახიძეს დანიშნავდა მინიმუმ იუსტიციის მინისტრად. საქართველოს პარლამენტის გავრილოვის სირცხვილით გადაყენებულმა ყოფილმა თავმჯდომარემ განაცხადა: სიმბოლურია, რომ პარლამენტში რუსული ჰიმნი ხოშტარიამ ჩართო, რომელიც დიპლომით რუსეთის საერთაშორისო უსაფრთხოებას ემსახურება. ჰა, ძალიან კი გვეზარებოდა. მაგრამ ირაკლიმ გვიბიძგა და ოცნების წევრების ბიოგრაფიებში კიდევ ერთხელ ჩაგვახედა. დავიწყოთ ქვეყნის პირველი პირით. გიორგი გახარია, ლომონოსოვის უნივერსიტეტი. კარგი, მოდით მართლა პირველი პირით დავიწყოთ. ბიძინა ივანიშვილი, მოსკოვის შრომის და სოციალური პრობლემების ინსტიტუტი. აი ეს აქ დამთავრებული. მოსკოვის შრომისა და სოციალური პრობლემების ინსტიტუტი. რაოდენ უცნაურადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, მგონი ბიძინა ერთადერთია მთელ საქართველოში, ვინც სპეციალობით მუშაობს. ისე ჟღერს ამ სასწავლებლის სახელი, რომ არაფორმალურ მართველებს ზრდიან იქ. ყოფილი პირველი პირი, მამუკა ბახტაძე, ლომონოსოვის უნივერსიტეტი. აქვე ოსტატურად გაგახსენეთ მამუკა ბახტაძე. პრემიერი იყო ერთგვარი. ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო, მოსკოვის ექიმთა დახელოვნების ინსტიტუტი. დეპუტატები: დიმიტრი სამღარაძე, რუსეთის აკადემიის სახელმწიფო სამსახურისა და მართვის საერთაშორისო ინსტიტუტი. ლევან ბეჟანიძე, კრასნოიარსკის სამედიცინო ინსტიტუტი. ანზორ ბოლქვაძე, ნოვოჩერკასკის პოლიტექნიკური ინსტიტუტი. კობა კობალაძე, რიაზანის საჰაერო სადესანტო უმაღლესი სამეთაურო სასწავლებელი და მოსკოვის ფრუნზეს სახელობის სამხედრო აკადემია. ეს ორგზის რუსეთში ნასწავლი. ირაკლი მეზურნიშვილი, მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობა და სახელმწიფო ინსტიტუტი. აი ეს გუნდი აპელირებს ხოშტარიას დიპლომზე. ეს უტიფრობა აღარ არის, მეგობრებო. ეს არის ჯგუფური უტიფრობა. დამამძიმებელი გარემოება. გადავიდეთ ძვირიან უტიფრობაზე. თბილისის მერია სიტი პარკისგან გადმოყოლილ ჯარიმებს გაანულებს. არჩევნებამდე 10 თვით ადრე ასეთ საჩუქარს თუ გვიკეთებენ, არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე გვიგულავია ძმებო. უბნის მაღაზიის ვალებს როდის ჩამოგვაწერთ? კალაძეს მორიგი ინიციატივა დასუფთავების მოსაკრებელთან დაკავშირებით ჰქონდა. უსამართლობაა, რომ დასუფთავების მოსაკრებელს ფიზიკური პირი მეტ სიხდის, ვიდრე იურიდიული, განაცხადა კახი. კალაძის ეს ხაზი მე ძალიან მიყვარს. ანუ თავის გასაკეთებელი რო არის რაღაც და საკუთარ თავს რო აკრიტიკებს ხოლმე. აქ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ კალაძის ლეგენდარული განცხადება ვარკეთილის მეტროს ჭერის ჩამონგრევაზე. ერთი წელი გავიდა და ვარკეთილის ჭერი ვერ გაგვიკეთებია, სირცხვილია. კახი მხოლოდ თვით კრიტიკა არ არის საკმარისი. ერთი საპროტესტო აქციაც უნდა მოსხო მერიასთან. მოითხოვო თბილისის მერის სასწრაფო გადადგომა. ანუ ავტოაქციები უნდა მოხოდო. მე ავტოკონტრაქციით მიუვარდები ავტოაქციას და პატარა ემოციურ კულმინაციას თუ მოამზადებ, მე რაღაცა იქნება. როგორც ახლა. ახლა კი ამბები ქართული მეცნიერებიდან.
მეცნიერებაში რომ უდიდესი პრობლემები გვაქვს, გუშინდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაადასტურა. მეცნიერებმა ბიძინა ივანიშვილს დაბადების დღე ისე მიულოცეს, რომ საღამოს მისალოცი პოსტის წაშლა მოუხდათ. მისალოცი ტექსტი ასე იწყებოდა: ძვირფასო ბატონო ბიძინა, გულწრფელად გილოცავთ დაბადების დღეს, თქვენ, თავად მეცნიერს. დიდი ამაგი გაქვთ ქართული მეცნიერების განვითარების საქმეში. სოციალურ ქსელში დიდი დაცინვის და გინების შემდეგ, რომელსაც ბოტებითაც ვერაფერი მოუხერხეს, პოსტი წაშალეს. ხო და მეცნიერებო, ნორმალური ფეისბუქ პოსტი ვერ დაგიწერიათ და კვანტური გრავიტაციის თეორიას დაამტკიცებ თქვენ მით. ან მილოცვის წაშლა რა იყო საერთოდ? თუ ეტენები, ბოლომდე შეეტენე, ძმაო. მაქედან უკან დასაბრუნებელი გზა რო არსებობს, არ უნდა იცოდეს მეცნიერებამ. ან თქვენ თავად მეცნიერო რამ გათქმევინათ? ბიზნეს რაგბიში 100 მილიონი აქვს დახარჯული და თქვენ თავად მორაგბეო იმათაც კი არ უთქვამთ. ანუ რომ დავასკვნათ, ფაქტობრივად არაპროპორციული შეტენვა გამოიყენეთ. მოკლედ, იმედი იქონიეთ, რომ თავად მეცნიერი მოასწრებდა წაკითხვას. ჩვენ კი იმედს ვიქონიებთ, რომ კომენტარების წაკითხვასაც მოასწრებდა. სანამ არ ვიცით ბიზინამ წაიკითხა თუ არა მეცნიერების მილოცვა, ამ Facebook პოსტს მეცნიერულად შეგვიძლია შრედინგერის შეტენვა უწოდოთ. მეცნიერებისგან განსხვავებით, რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ონიანი თავის Facebook პოსტს ჯერჯერობით არშლის. ლევან ონიანმა პარლამენტში ჩართული საბჭოთა კავშირის ჰიმნის გამო ელენე ხოშტარიას, სააკაშვილს და შუაშისტებს აგინა. ლევანმა ხო მაგარი ხალხი მოაგროვა ერთად საგინებლად. ლევანმა გინების შემდეგ საკმაოდ უცნაურად საკუთარ თავზე მესამე პირში საუბრისას განმარტა: ელენე ხოშტარიასთვის ლევან ონიანს არ უგინებია. ანუ ლევან ონიანი ამბობს ესე თავის თავზე. ელენე ხოშტარიასთვის ლევან ონიანს არ უგინებია, როგორც ქალბატონისთვის. ელენე ხოშტარიას ლევან ონიანმა ის ემოციური პოსტი, ესე მოიხსენიებს, დაუწერა და არა მარტო ელენე ხოშტარიას, არამედ იმათი ლიდერი მიშა სააკაშვილიც იყო ნახსენები და შუაშისტებიც. ანუ აქ ემოცია მოერია და აზრი ვერ დაასრულა, რისი თქმა უნდა, მარა სიტყვები გაუთავდა და წინადადებას მორჩა. მოკლედ, ჩვენ ვერავის ვაპატიებთ შუაშისტების გინებას. ამიტომაც გთავაზობთ რუბრიკას, ტრადიციულს უკვე. გავიცნოთ ოცნების დაბალჩინოსანი. გავიგოთ ეს ლევან ონიანი რა კაცია. გაცნობისთანავე პირველი, რასაც აღმოაჩენთ, ისაა, რომ ეს პირველი შემთხვევა არაა, როცა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარე უზრდელობის გამო ყურადღების ცენტრში მოექცა. ლევან ონიანის დაგუგლვისა სულ სამი ტიპის სათაურები გვხვდება. ლევან ონიანმა ვიღაცა შეურაცხყოფა მიაყენა, ქართული ოცნების წევრები გმობენ ლევან ონიანის საქციელს, ლევან ონიანმა გინების გამო ბოდიში მოიხადა. ოცნების წევრები გმობენ საქციელს ნიშნავს, რომ დინარაძეც არ კადრულობს გაправებას. ეგრეა, ოცნების დაბალ ჩინოვნისთვის არავინ არ არის. თუ არ გჯერათ, კითხეთ თბილისის საკრებულო ერეკლე კუხიანიძეს. ჩვენ კი დაუბრუნდეთ რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარეს. 2019 წლის 11 ივლისის გააცემაში რეაქცია ინგა გრიგოლიას სტუმარი გიორგი გახარია იყო. მაშინ ლევანმა გადაცემის მიმდინარეობისას Facebook-ზე მეგობარს ამ გადაცემის თემაზე გახსნილი სტატუსის ქვეშ ინგა გრიგოლიას შეურაცხყოფელი კომენტარი დაუწერა. მას შემდეგ, რაც ლევან ონიანის შეურაცხყოფელ კომენტარს სოციალურ ქსელში უარყოფითი რეაქცია მოყვა, მან იცით რა თქვა: სხვა ინგას გულისხმობდიო. ანუ ისიც ვერ მოიფიქრა, რომ ჩემი პატარა ძმა იჯდა კლავიატურასთან. სხვა ინგას გულისხმობდიო ინგა გრიგოლიას გადაცემის თემაზე დაწერილი სტატუსის ქვეშო. აი ეს მოიტყუა. სხვათა შორის ოცნების დეპუტატი ვინც ტყუილი არის, ის ძალიან საწოდავად გამოიხურება.
ეს სისულელე ცხადი არავინ დაიჯერა და ლევანს მაშინაც მოუხდა ბოდიშის მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეგობრული ხუმრობა მის ადრესად საერთოდ არ წყენია, ანუ ისე იმჩვენებას აწვება, რომ სხვა ინგას სხვა ინგა იგულისხმა. პირველ რიგში მას უხდი ბოდიშს, ანუ თავისსავე გამოგონილ ინგას უხდის ბოდიშს. შექმნილი უხერხულობისთვის. ბოდიშს უხდი ჩემს კოლეგებს პარტია ქართული ოცნებიდან, რომლის იმიჯსაც შეეხო ეს აჟიოტაჟი. რომლის წარმატებისთვისაც ბევრი მიბრძოლია და კიდევ ვიბრძოლებ. ხო და აი ესე იბრძვის ეხლაც. ინგა გრიგოლია შეურაცხყოფიდან რამდენიმე თვეში ამჯერად ელენე ხოშტარიას მიხეილ სააკაშვილს და შუაშისტებს აგინა. რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარეზე რომ შევჯანდეთ, ლევან ონიანი როგორ ჩანს არის სტაბილური უზრდელი, რომელიც შეცდომებზე ჭკუას ვერ სწავლობს. ასეთი საკრებულოს თავმჯდომარე არ ეკადრება არც რუსთავს, არც შოთას. ხვალ საპატიმრო სტოვებს ვანო მერაბიშვილი. ჯერჯერობით ზუსტად არ ვიცი დაპირებს თუ არა ვანო პოლიტიკაში დაბრუნება, შესაბამისად არც ის ვიცით შეაბრუნებენ თუ არა ციხეში. ჩვენ ამ თემაზე ხალხის აზრით დავინტერესდით. ნახოთ რუბრიკა რას ფიქრობს ხალხი აქვე ვაჟაზე. უნდა დაბრუნდეს თუ არა ვანო მერაბიშვილი პოლიტიკაში? არა, რა საკვირველია. არ უნდა დაბრუნდეს. ჯობია წავიდეს საქართველოდან. გამოაცხადა სათავის პირადი ცხოვრება და პოლიტიკაში არ მოსულიყოს. ვერაფერს ვერ ურჩევიცით. პირადი გადასაწყვეტია ნამდვილად. დავს თავის აქვე თვითონში. ალბათ უნდა დაბრუნდეს. თვითონ როგორც გადაწყვეტს. თქვენი აზრით, რომელ პარტიაში უნდა დაბრუნდეს ის? რომელშიც იყო ალბათ. ახალი პარტია ჯობია შეგრეს ვიდრე ნაციონალური. რავი. ოცნებაში. პარტიას არც ერთს არ მეხურებს მომ საქართველოსში. აზი არა ვარ ვაფშე რავი რა. კიდია რა. ესეც თვითონ უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ თუ გადაწყვიტავს ალბათ იმ პარტიაში სადაც იყო. ეს თავისი ასარჩევია. თუ დაბრუნდება ალბათ არ უნდა გადახდეს, გადმოხდეს, ისევ თავის ძველ პარტიას უნდა დაუბრუნდეს, მე ესე ვფიქრობ. აი ასეთია ხალხის აზრი აქვე ვაჟაზე. მონოლოგს კი დავასრულებთ რუბრიკით ეს ხვას უნდა ეთქვა. ამ რუბრიკაში დავასაბუთებთ, რომ სულელური განცხადებები არ არსებობს. თუ ამ განცხადებებს შესაფერის მთქმელებს შეურჩევთ. სალომე ზურაბიშვილი. საქართველოს პარლამენტში საბჭოთა კავშირის ჰიმნის გაჟღერება ქართული სახელმწიფოს შეურაცხყოფა და კანონმდებლობის დარღვევაა. ეს უნდა ეთქვა გავრილოვს. თუ გადაობა, გადაობა იყოს. მეცნიერებათა აკადემია ბიძინას მარადიული მადლიერება გაქვთ დათესილი. ეს უნდა ეთქვა პეტრეს იესოსთვის. და მე მამლის ყივილამდე სამჯერ წაეშალა პოსტი. გია ვოლსკი, როდესაც საუბარი არ სურს ერთს, შეიძლება სურდეს სხვას. ეს ლექსად უნდა დაეწერა არჩილ თალაკვაძეს. ირაკლი შოთაძე, მე ვარ დასრული ადამიანი და პირადად ვიღებ გადაწყვეტილებებს. ეს უნდა ეთქვა სალომე ზურაბიშვილს. როდესაც საკუთარ ბანერებზე კალაძე, ბიძინა და კობახიზე დაუბეჭდეს. ოღონ ბევრად პრეტენზიული ტონით. გიორგი გახარია. კავკასიური კეთილშობილი ირმისთვისა და არჩვისთვის კავკასიონის დასავლეთის ქედებისკენ კორიდორი შეიქმნება. ეს უნდა ეთქვა სილამაზის კონკურსის რომელიმე მონაწილეს შეკითხვაზე, რა არის შენი ოცნება. ამით დღევანდელი მონოლოგი დასრულებულია. დავრუნდებით რეკლამის შემდეგ სტუმართან ერთად. სტუმრად კი დღეს გვეყოლება ცნობილი ქართველი მწერალი ლაშა ბუღაძე. ჰა. დავრუნდებით მეგობრებო და ლაშა ბუღაძე არის ჩვენი სტუმარი. მადლობა ლაშა. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და მოდი ვილაპარაკოთ. ო, როგორ გეკადრებათ? ყოველთვის ვიხარია კარგი სტუმრების მიღება, იმიტომ რომ მე კარგი რეიტინგი გვაქვს ხოლმე. როგორ ხარ ლაშა? როგორ განწყობაზე? რამდენად მხნედ, რამდენად ოპტიმისტურად, რამდენად პრობლემების მოლოდინში? იცი, მე გონი ისეთ მდგომარეობაში ვარ, როდესაც
კი იცინი, მაგრამ დიდად მხიარულებისგან არა, უფრო ისტერიკისგან. რაღაც ნევროტულია ეს მხიარულება მე. ნებისმიერ შემთხვევაში მაინც ნუ ნევროტული სიცილი ჯობია ნევროტულ ტირილს ალბათ. კი. თუ ას არჩევია. ხო, ნუ პოლსში მდგომარეობა ასეთია, ხო, პრინციპში ობიექტურად, როდესაც არ არის სამხიარულო არაფერი, მაგრამ მაინც იმდენად აბსურდულია ჩვენი რეალობა, რომ ხო, რაღაც რა, სანამ ცოცხლები ვართ, ხო, ნუ მხიარულო. გასაკვირველია. ცოცხლობ, ესე იგი ვღადაობ, ესე იგი. დაგვიდას კარტელს. დეკარტის, დეკარტიანელს. კი. ხო. წერლობაში რა ხდება, ლაშა მოდი ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ საინტერესო ამბები წამოიწყო და ჩვენ გვახსოვს შენი ძალიან მაგარი იყო ფრანკფურტში წიგნის ფესტივალზე შენი სპიჩი, აქცია, ასე ვთქვათ, პერფორმანსი, რავი, რა დავარქვა. ხო. მნიშვნელოვანი ამბავი იყო ძალიან, როცა იქ წამოჭიმულ რაღაცა ქების და იმის მომლოდინე მინისტრებს ცოტა სხვა ამბავი დახვდათ და მოდი შეთო მოგვიყევი ამაზე რა ხდებოდა რა. კი, კი, ეს საჩვენი ძალიან საინტერესო იყო ამ ფაზა. საერთოდ ზოგადად ხო ფრანკფურტის ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და თვითონ არა მხოლოდ ლიტერატურისთვის და კულტურისთვის, საერთოდ საქართველოს წარმოჩენისთვის, ხო, რომ ასეთი ქვეყანა არსებობს, ესეთი უნიკალური ქვეყანაა თავისი თანამედროვეობით და თავისი ძალიან დიდი წარსულით, მათ შორის ლიტერატურული წარსულით, ეხლა ბევრი თქვა ევროპული ქვეყანა ვერ დაიქვეყნის, ხო, რომ დაიქვეყნის 15 საუკუნოვანი თქვა ლიტერატურის, ასე თქვა არსებობას, ხო, თქვა ხუცესმა როდის დაწერა ხო შუშანიკის სამება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ეს კონტექსტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა, ამას უნდა მოყოლოდა კიდე ჩემი აზრით. უფრო დიდი გაგზელება, მაინც მე იმედს ვიტოვებ რომ გაგზელდება ეს პროცესი, მაგრამ მხოლოდ ლიტერატურული არ იყო, ეს არის საერთოდ და როგორცაც ვერ იყო სათანადოდ ჩვენი ხელისუფლების მიერ აკმული, უფრო სწორედ კი ძალიან კრიტიკულად იყო აკმული ის რომ ეს პლატფორმა გულისხმობს სწორედ კრიტიკას საკუთარი ხელისუფლებისა. სწორედ ამით განიზომება ქვეყნის დემოკრატიულობა, რამდენად შენ ან წერალი იქნება, ჟურნალისტი იქნება თუ მოქალაქე, რამდენად გულწრფელია და კრიტიკულია საკუთარი ხელისუფლების მიმართ. იმიტომ ახლა ტირანიებში და ავტოკრატიებში, რომლებიც ასეთ პლატფორმებზე იღებენ მონაწილეობას, მწერლები როგორც წესი არიან როგორც საბჭოთა მწერლის მოდელი იყო. იდეოლოგიურად მომზადებულები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ დითირამბებს უმღერიან. ხო. თავიან ხელისუფლებებს პანიგირიკებს უმღერიან. როგორც ჩანს ეს ნორმა, ხა შე თვითონაც ლაპარაკობდი დასაწყისში, ხო, ამაზე რომ რაღაცერად იმდენად ბანალური მოდელია მლიქმნელობასაც, ხომ თავისი ასე ვთქვათ, კლასი ჭირდება, კლასი ჭირდება. ხო. კარგად ბოდიშს ვიხდი სლინგისთვის და შეტენვაც არის რაღაცა კულტურის ნაწილი. ლუი მე ხო ლუი მე-14 მე საერთოდ ეტიკეტად აქცია, ხო, აბან ვინ როგორ და რანაირად რა ეფექტურობით შეიძლება რომ ემლიქნელოს მეფეს. მაგრამ იმდენად ბანალური ფორმების მოწმეები ვართ, ეხლა როდესაც განათლების მინისტრი, თქვა და ეხა შენ მეცნიერები აღწერე, ხო, რომელიც რაღაცა კრიტიკის მიღმა, საერთოდ რაღაცა ყველანაირი ეპითეტით რომ ამბობ, ეხლა 16 თაყაიშვილად მოიხსენია, ხო, თქვა ჩვენი ოლიგარქია. რა კავშირში 16 თაყაიშვილი, აბა თუ ვინმე შეიძლება მოიძებნოს ანტიპოდად, თქვა არაფერი არაფრიდან გამს, აი რაღაცა მზუმს, რაღაცა მსგავსება ხო შეიძლება. ჩვენ ქონდა მათი შედარებითი დახასიათება. კი, შედარებითი დახასიათება, არანაირი არანაირი მსგავსება. ხო, სული სიღარიბე, თქვა 16 თაყა სული რაღაცა ერთგულება, ესე თქვა ზნეობრივი ამ საგანძურის და ასე შემდეგ და მეორე ფრივე. საყდრისი აქეთ ხარეს და ის საგანძური შიმშილობდა ოქროს არყიდდა საგანძურს და ამას საყდრისი ააფეთქა. ხო, ამას იცით არის თან ეს რა იგულისხმება, იცი რომ მოდი გულწრფელად რო თქვა, ხო ფაქტია რომ თქვა რაღაცა მართლა შეიძლება გაკეთებული კონდეს თუნდაც ივანიშვილსაც. თუნდაც აი ეს სიტყვა ამ სიტყვაზე. მე არ მეგულება ადამიანი რომელსაც ცხოვრებაში სიკეთე არ გაუგებია. მე ეგეთ ადამიანს არ ვიცნობ. და ამის ივანიშვილიც ბევრ სიკეთეს აკეთებს. რასაც ცხადია, ხო? ხო ფაქტია რაღაცა მიმართულებები. ბატონო, რამდენი ადამიანს ოპერაცია აქვს დაფინანსებული რაღაცები არის ეხლა, ნუ გასაგებია მაგ ნაწილში, მაგრამ
არადეკვატურია, როდესაც ეს გადადის, ასე ვთქვათ, სახელმწიფო, ასე ვთქვათ, კაპიტალიზაციის კატეგორიაში. ანუ შეუძლიათ შეუსაბამოა მისი აქტიურობა, ან მისი რაღაცნაირი ჰუმანიზმი, თუნდაც დაფინანსება ინტელიგენციის წარმომადგენლების და სხვადასხვა, სადაც ეს ძალიან ისეთი შეიძლება პირადად მე ამასაც კრიტიკულად უყურებ, რომ ვთქვათ, რატომ უნდა ფინანსდებოდეს რაღაცა ესეთი მუდმივი პენსია, როდესაც არსებობს ვთქვათ შესაძლებლობები სხვადასხვა, ასე ვთქვათ, არ ვიცი, гранტებისა თუ ასე შემდეგ, რომელიც რაღაცა ტიპის სელექციას გულისხმობს, სწორედ პროექტებიდან გამომდინარე და პერსონალური. ეს პერსონალური დაფინანსება ყოველთვის ნიშნავს სულის ყიდვას. ხო, ეხლა ყოველთვის ასე იყო. ნახეთ, ეხლა ფაქტი იყო. ხო, როდესაც არაადეკვატურად ადამიანი აქებს, როდესაც ექვთიმე თაყაიშვილს ადარებ ივანიშვილს, ან თქვა ადარებ ივანიშვილს ალბერტ აინშტაინს, ან ადარებ, არ ვიცი, გაბრიელ გარსია მარკეს, ან ვოლფგანგ ამადეუს მოცარტს, ლანძღავ. ხო, ეს არა, მაქსიმუმი ვინ შეიძლება შე, მე მგონი ეს სარაჯიშვილს, ეს არის პიკი რა. ხო, თქვა, დიდარი კაცი იყო ისიც და მეცენატი იყო და ოკეი, კაი. Ну, рагаца кутхи შეიძლება, რომ სარაჯიშვილთან იყოს დაკავშირებული, ხო? ხო. სარაჯიშვილი შეადარეთ მოკლედ რა. ხო, თუ მაიდამაიც. თუ მაიდამაიც რა. თუ მაიდამაიც. ერთიმე და ეს არ გინდა რა. თან იცით არის ამ დროს როგორ ჩას გაგახსენდება მართლა, ხო? აი ფროიდის ნობელი ყოველდღიურობის ფსიქოპათოლოგიას, რომელიც ძალიან ესეთი თვალსაჩინო არის დღევანდელობისთვის, ანუ წამოწდენები, ხო, ფროიდი ამას იკვლევდა, ხო, ადამიანი, როდესაც ის თავის ადგილზე არ არის, ხო, სხვა, ასე ვთქვათ, ფაქტორებიც არსებობს, ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი, თუ რატომაც ხრის ადამიანის სისულელეებს და რატომაც ამბობს არა იმას, რაც უნდა თქვას, ეს იმის ბრალი, რომ ის ადამიანი არ არის თავის ადგილას. ანუ არასწორ ადგილას, როდესაც ხარ, შე ბევრს ისურვებს ამბობ. მათ შორის გადავეკიდე ახლა განათლების მინისტრს, რაც გადავეკიდე, მაგრამ ის დღეც მახსოვს, რომ შემდეგ როდესაც ექვთიმეში ადარა, ეს იყო არაადეკვატური, მაშინვე რაღაცნაირი ისეთი უცნაური წამოწდენაც არ ქვია, უაზრო გრამატიკული სიმახინჯე დაებადა. რაღაცა დაუყვირა იქი და ქვევიდან, თუ გახსოვთ იბარიშო და ამა დიახთ, დიახთ. აი ეს, აი ეს ხო, ეს უკვე გაქცეული ხო, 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 ეს უკვე არაცნობიერი ალაპა რაკეთა ძალიან ძიმე გრამატიკით. არა და თითქოს მართლა ეს ლიქნის გამოცდილება ამ რაღაცა სუფრებზე, ხო? ამ ჯერ კიდევ კომუნისტებიდან მოყოლებული, რომ ზუსტად იცოდი რა, იქ დივანი როგორ უნდა ადგეგზელო, პირველი მოადგილე, მეორე მოადგილე, მეორე მოადგილე ცოტა მეტი სხვათა შორის, იმიტომ რუსეთიდან დანიშნული არა იქ. უნდა მეორე დივანი, ცეკას მეორე დივანი. ხო, მეორე დივანი ეგ სინამდვილეში მთავარი. მთავარი, აბა. და ეს ამაში უნდა ერკვეო რა. ჩვენ ბავშვობაში იყო ბორის ნიკოლსკი, ასეთი თუ გახსოვთ, რომელიც საშინელ აჩრდილად ადგა საბრალო პატიაშვილს და გუბარიძეს და ასე შემდეგ. კი. ესენი ხო, სუ ნიკოლსკის ბრალია ყველაფერი, ეს ძიგები იყვნენ. კი. ხო, ეს გადატანა ხო მუდმივად. ხო, ანუ ამასაც გრადაცია ჭირდება, ხო, ვიდ როგორ შეიძლება. ცოტა ისე წრიში რომ შევხედოთ ისტორიულში ამ ვითარებას, ეხლა სად ვარ, სად ვიყავი 10 წლის წინ, სად ვიყავი 20 წლის წინ დაახლოებით. შენი ამ რომანის წრილშიც რა, იმიტომ რომ იქ ძალიან მაგრა არის. რავი, რო კითხულობდი რაღაცა ისე გამახსენდა. 90-იანი მის ფარტიზე რომ მიდიან ხოლმე და რო გულაობენ, ეთყობა რაღაცა არის რა, იქაც ეგრო რაღაცა გახსენდება და წამოიღო მთელი ამბები და ცოტა როგორი რა ემოცია მოდის ხოლმე, იცი? ერთი ხოლმე ცოტა მშვიდდები, იმიტომ რომ საიდან ამოძვერით. ხო. ხო და თან თითქოს, ну, ჩვენ ვიყავით რა, ეხლა იყო. ხო, ასე დიდი დრო გაგა. მეორე ეს მხრივი, მე ეხა აქაც რო გაიხედ, გამოიხედავ და ну, აი ტელეფონები გვაქვს კარგი რა და აი რაღაცა ხდება გარშემო, ტექნოლოგიურად წავედით, მაგრამ ისიც ოდი კაცო თურმე ზვიად ძიძიგური რო ის რო გადაკეტა რკინიგზა პროპორციულ არჩევნებს ითხოვდაო. რაღაც თვალსაც ისი ისევი ხო არ თრა. აბარა, იქამა. თუ მაშინაც ნატოსში გაწევრიანებას ვითხოვდით და ითხოვდა ხალხი და უბრალოდ ხო, ხო, უბრალოდ ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა თითქოს შეიცვალა, ხო, ხა ტექნოლოგიური თვალსაზრისით. მე ამას ისინი თვიხსენებდი ზუსტად, რომ თუნდაც უბრალოდ სტუდენტებთან საუბრობდი, რომლებიც ახლა სრულიად ახალი თაობის არის, ხო, 2000-იანი მილენიუმის თაობა, რომელთა წარმოდგენა არა აქვს, თქვათ, რა არის საბჭოთა კავშირის პერიოდის და საბჭოთა კავშირის მიწურულის და შემდგომი პირველი წლების, აი, არჩევანი სრული სიმწირე. როდესაც არათუ ინტერნეტი არ არსებობს, ფოსტა
ვახსოვს ჩვენ, როდესაც ხო იყო კაბინები, ვთქვათ, სადმე თუ ვთქვათ იყო ადამიანი ბორჯომში და თბილისში უნდა დაერეკა, აბა ფოსტაში მიდიოდა პირველი კაბინა, მეხუთე კაბინა, იქიდან ყვირილი, უდიდესი ხმა მაღალი, სახლში თუ არ ხარ ამხელა დრამაა, გამული ზარი სახლში, რაიონი რეკას, რაღაცა ესეც უცნაური. ხო, ეს რამდენადაც, როდესაც ამას გადიხარ, შეიძლება დრამატული იყოს ან არც დრამატული, მაგრამ როდესაც იხსენე, მე საყვარელი რაღაცეებია სინამდვილეში. მაშინ რომ წარე იყო და მე როტკბილად გვახსენდება, აი გუპავს ჩვენ. მე გარეს. აი ხო, იმიტომ რომ მე არასაკმარისად რეფლექსირებ დეტყობა, არასაკმარისად ვაფასებ როგორც პრობლემას და ჭკუას ავსწავლობ ლევან ონიანივით და ზუსტად. რატომ? იმიტომ რომ სოჯოში საბჭოთა ნოსტალგიაზეც ესეა, არა, როდესაც ადამიანი თავის ემპირიულსა და ობიექტურს ვერ განასხვავებს. იმიტომ რომ ყველას უყვარს საკუთარი ბავშვობა და ახალგაზრდობა. ყველა ბედნიერია, როდესაც არის ახალგაზრდა. ეს ახალგაზრდობა თუ კი ემთხვევა კიდეც საბჭოთა პერიოდს, ხო, რასაკვირველია, მაგრამ ობიექტურად საბჭოთა კავშირი პრობლემაა, ხო, ეს არ ნიშნავს რომ სკოლის ბუფეტში საჭმელი არ უნდა მეჭამა რა, აი ეგრე ვიცოდი, არ შეიძლებოდა სკოლის ბუფეტში საჭმელის ჭამა, იმიტომ რომ მოიწამლებოდა. მე იყო საბჭოთა კავშირი და ჯერ ერთი ეს ოდესაც საბჭოთა კავშირის რაღაცა ფენომენებზე ლაპარაკობა, გახსოვს ტალონები? ჩვენ მე მგონი უკვე ცოტა ესე საპენსიო ასე ვთქვათ ნოსტალგიური, არა, ტალონები კრებ. მე სულ ერთ ეპიზოდს მოგიყვები, არის როდესაც აი ამ რომანს თარგმნიდნენ გერმანულად შვეიცარელი და გერმანელი თარგმნელი ქართველოლოგები, აი ამ პატარა ქვეყანას, ამ წიგს იქარებს საბჭოთა პერიოდი და საბჭოთა პერიოდის მიწურული და შემდგომი. იქარი ერთი ეპიზოდი, მრავალი ეპიზოდი. ეხლა შეიძლება რომ წიგნი თარგმნო, ცხადია. თავარი, ასე ვთქვათ, პლუსი თარგმანში არის ის, რომ კულტურულადაც მოახერხოს მთარგმნელმა იმ ფენომენის ატმოსფეროს, ფსიქოლოგიის თარგმნა, არამხოლოდ ენის. იქარი ერთი ეპიზოდი, რომელიც ალბათ ბევრ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენი ასაკის და უფროს ადამიანს, ვისაც საბჭოთა სკოლაში უსწავლია, მოკლედ იყო ასეთი სრულიად უცნაური მოდელი, სადაც სანიტარული თუ რაღაცა სხვა მოსაზრებებით, რაღაც გარკვეული პერიოდულობით ჩვენ მოსავლეებს. ა, კი, კაცო, გაგხსენე ეპიზოდი? გაგხსენე ეპიზოდი? კი, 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 ასანთი სკოლოფით მიქონდა საკუთარი ფუფუფუ. ხო. რაღაც დროს გთხოვდა სკოლა რომ ჩააბარეთ თქვენი, ნუ და ვთქვათ ეს ახლა ყველანაირი სიტყვა ითქვა საკრებულოს წევრებმა და ესა და ჩვენს ექსკრემენტი. ექსკრემენტი. ჩააბარეთ. რომ ზნერ სიტყვა. ხო, მოდი პირდაპირ არა, მაიც ხო, მაიც. არა. მოდი ასე შედა. მაიც დავადებ და არა. ეთიკა დავიცოთ, ეთიკა. ხო, ხო, ხო. იმას გადავადებთ რა, ხმოვანსიგნას. ამას ვაბარებინებდნენ. ეს იგი, ეს იყო უდიდესი ტანჯვა სოციოფსიქოლოგიური, იმიტომ რომ როგორ წესი ამ ასანთ, რატო იყო ესეთ ასანთ სკოლობებში, როგორ ხდებოდა მოპოვება, ეს არ მახსოვს. ნუ მშობელი რაღაცა მექანიზმს მიმართავდა ალბათ. ფაქტია რომ ეს ჩვენ მიგქონდა მერე სკოლაში და ვაბარებდით ან დამრიგებელს ან ვიღაცას. მე მახსოვებოდი. მერე სადგროდებოდა ეს, ეს არის, ეს ესე სად მიქონდა, ვინი მახსოვებდა, ვინი წერდა, ვის ა გვარი ეცე, გვარი უნდა დაგეწერა ეს იყო ტანჯვა. ეს იყო და ხო და მერე აი ვთქვათ რა, შვეიცარი, არა, გერმანელი მთარგმნელი, რომელიც ახლა ნუ საბჭოთა, ასე ვთქვათ, აბსურდი ვაცალ ხაველი საბჭოთა კავშირს აბსურდისტანს ეძახის, ხო, უწოდებს ასე. მანამდე მიწერია ამ წიგში, სანამ ამ მოვლენას გავიხსენებ და მოყვები, რომ ჩვენ სკოლაში იყო რემონტი და საპირფარეშოები იყო ჩაკეტილი. სადაც ეს საბჭოთა ფილხარ, სად იყო სკოლაში რემონტი? ხო და ესეც იცი როგორი რემონტი იყო, რომ რაღაცაერთ ზარაზოს არ დამთავრდა და ეს საბჭოთა რემონტის ამბავი იყო. და როგორც ჩანს, როგორც გერმანელმა პრაგმატულმა მთარგმნელმა გადაწყვიტა, რომ გარკვეული ლოგიკა მოეძებნა ამ მოვლენასა და ამ ასანთი სკოლოფებში ამის ჩაბარებებს შორის და იმიტომ მიგაგდა აბარებთ რომ ტუალეტში ვერ შედიხართო? ასეთი შეკითხვა. ლოგიკა, ხო, მე რაღაცა ეხსნა, რაც აბსურდა გავგება, რაღაცა. ესე იგი, რა კი არ არსებობს საპირფარეშო შესაძლებლობა, არსებობს ასანთი სკოლოფის შესაძლებლობა. ასეთი ლოგიკა გამოდის. ასანთი სკოლოფებში, ხო, ამიტომ ბევრი რამ, რაც პრინციპში არის ძალიან ეგზოტიკური, ძალიან პრობლემური, ან ძალიან აუხსნელი. სინამდვილეში ეს ჩვენი ცხოვრების ნაწილია, რომელიც ოღონდ რაღაცნაირად, ეხა ძალიან შორიდან კი მოუარე, მაგრამ რაღაცნაირად აი შენახსე
ასარი არ რეფლექსირდება, არ რეფლექსირდება, იმიტომ რომ ნორმად აბსურდი შესაძლოა დღეს არსებობდეს ნორმად. ანუ რაღაც აბსურდი აბსურდად კი არ გადაკეთდა, როგორც თქვენ კი მიეცა ეს კლასიფიკაცია. არამედ დღესაც არსებობს ერთგვარი ნორმა. აბსურდია ის, რომ მაგალითად აი სრულიად იმიტაციური, აი მე ვიტყოდი პოსტმოდერნისტული გახდა რეალობა, როდესაც მაგალითად გუშინდელი ამბავი ელენე ხოშტარია იმისათვის, რომ თქვათ პარლამენტის თავმჯდომარეს და პარლამენტს უმრავლესობას მიუთითოს, თუ როგორი საბჭოურები არიან ისინი, თავ საბჭოთა კავშირის იმს, ნუ აშკარა პაროდია, ხო, აშკარა სატირა. ეს სატირა უბრუნდება მასვე თითქოს და ისინი ამბობენ, რომ როგორ ბედავ შენ, რომ საბჭოთა ჰიმნს აჟღერებ, თან ეს საბჭოთა ჰიმნიც ორმაგად კოდირებულია, ხო, თან ამავდროულად არის რუსეთის ჰიმნიც, რომელიც ნიკიტა მიხალკოვის მამა სტალინის დროსაც დაწერა ეს ლექსები და შემდეგ პუტინის დროსაც შვილის გადმოაწყო, ანუ 3-მაგი და 4-მაგი კოდირება ხდება. და დღეს თან პრეზიდენტი გამოდის და ამბობს, რომ ეს არის კანონ დარღვევა, როდესაც ჩვენ საბჭოთა კავშირის ჰიმს ვაჟღერებთ საქართველოში და მანამდე ერთი თვით ადრე მან თქვა, რომ კანონდარღვევა არ იქნება, თუ კი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, უბრალოდ კანონდარღვევა, კანონის შეგვილია კიდეც რომ დავარღვიოთ, თუ კი ოკუპაციის კანონის დამღვევი ადამიანები ჩამოვლენ. ანუ სრული აბსურდია. აბსურდი, რომელიც ასე ვთქვათ, რაღაცნაირად აგრესიულად ამ აბსურდის ნორმირება ხდება და ყველაზე ასე ვთქვათ ცევდიანი ის არის, რომ ჩვენ ამას პრინციპში მეგუებით. ხო. აი ამაზეც მინდოდა რომ გვესაუბრა, შენ თავისუფლებაზე ბოლოს დაწერე ბრალს გდებ ესე ერქვა, ხო? სადაც ცოტა მიმართე ასე ვთქვათ, საზოგადოების კეთილი ეს ამბავი, ხო? ჩვენ ამას ვეგუებით რა, ჩაობლებრივი ამბავია, ვეგუებით. აი ოქრუაშვილი დაიჭირეს, დაიჭირეს რა, დაიჭირეს სხვა რამე, დაატყვევეს, კი, შევეგუეთ. რურუა დაიჭირეს, ოკეი. მეტეც მარჩიელობთ, ვის დაიჭერეთ? ხო, შემდეგი ვინ იქნება? ვეგუებით, ვეგუებით. ხო, შემგუებლურია ეს რაღაცა, ეს მარჩიელობაც, ხო? იქნებ, მე მაინც ოპტიმისტურად მინდა შევხედო. იქნებ უბრალოდ ვიცით, რომ მალე არჩევნებია და ჩასაფრებულები ვართ და აი ახლა არ ვაძლევთ შესაძლებლობას ხელისუფლებას, რომ რამე პროვოკაციაზე რაღაცა მოიფიქროს, რაღაცას გამოედოს და იყნარა თვალ, ოკეი, კაი. სტრატეგიული მოთმინების რეჟიმში ხوار ვართ. ხო, ქართველმა ხალხმა იცის. ეგეც ვიცით, კი, კი. იცის უცნაური დადუმება. კი, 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 ჰო, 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 რა გაჩნდება. არ ვიტყოდი თვალთმაქცური, მაგრამ რაღაცნაირად თვალის ახვევა ჩვევია ხოლმე. ამ ბოლო 30 წლის პერიოდს თუ გავიხსენებთ, არის ხო ადამიანები, ხა მე მომისმენია თქვათ ბევრი ადამიანისგან, რომელსაც უნდა რომ თქვათ კენჭი იყაროს და თქვათ უბან ეგრეწოდებული თქვათ სიარულის დროს, ყველას ხვდებია ძალიან კარგად. აი მეკენას თვალე შეგაძლებ ხმას, დიდი კოცნები, დიდი ჩაკოცნა, დიდი ასე თქვათ შეპატიჟება და სხვა და სხვა, რომ მაგრამ საბოლოო ჯამში ყველას გონია რომ ხმას ამას ამას ამის პოლიტიკოსებს, კი, ჩვენ სწორედ ამას უნდა მივახციოთ ახლა, რომ ქართველმა ხალხმა უდიდესი პატივისცემით მისეს იმედი ასე ვთქვათ მოქმედ ხელისუფლებას, მაგრამ რაღაცა ფინტი შეთავაზოს საბოლოო ჯამში. ერთადერთი ეს იმედი გადაგვამ, ჩვენი მრავალ სახოვნების იმედი გამაქვს, იმიტომ რომ ერთ მნიშვნელობამ მე მგონი უკუტრიუკი უნდა ჩაუტარო მასობრივი. ერთი მცირე ტრიუკი ჩაუტარე, აი ამ რაღაცნაირი ეროვნული ბიპოლარობის იმედი მაქვს. იცი რა, ამ ტრუკის პოსტ ტრუკის პოსტ უკუ ტრუკის საქართველოზე რო ვილაპარაკოთ ცოტა. ხო. აი ბიძინა გასაგებია რა, ასიზავს რა გეგმები შეიძლება კონდეს, რისი იმედი კონდეს ბიძინას თვითონ რა. ესენი რა სიზავენ? ეს როგორ ვთქვა, ბოლო ჟამის გამპრავლებლები. ხო, ეს სტატისტები, ხო? ხო. ო, ნუ ეს არის ესე რაღაცა პლასმასის ხალხი, რომელიც მოლაპარაკე თავები. ნუ პრინციპში ესენი ალბათ საბოლოო ჯამში როგორც ასევე ხდებოდა ხოლმე. ახაც ჩვენ ალბათ ვერ გვექნება, ხო, დიდი რაღაცა უცნაური მოლოდინი სიამბეში, ხო, ძალიან ცოტანი ვართ ამ საქართველოში. ხო, 4 მილიონიც არა ვართ. ხო, მე საერთოდ ხო, ნუ ანუ ბევრი გასულია, მიგრაცია და სხვა და სხვა. ანუ პრინციპში ესეც ქართული პოლიტიკური კულტურის თუ უკულტურობის ალბათ მახასიათებელი, როდესაც შენ ფიქრობ, რომ შენი პოლიტიკური ოპონენტი შეიძლება განადგურდეს და აღარ არსებობდეს. მორჩა, არა, იარს
იარსებებს. იარსებებს ყოველთვის იარსებები და ძალიან კარგია რომ იარსებებენ. საერთოდ ეს ჩვენთან აი რაღაც ფატალისტურ ეგზისტენციალური დამოკიდებულება ხელისუფლების სულების მიმართ რომ ძალაუფლება თუ კი სრულდება, თუ კი ხელისუფლებიდან ადამიანები მიდიან, სრულდება სიცოცხლე. სრულდება საერთოდ აი მართლაც ყოფიერების პრობლემა დგება. ამ დროს დემოკრატია არის ფაზები. ციკლურია დღეს ააგებ ხვალ მოიგე შეიძლება ანუ ტრანსფორმ დღეს ვაპარაკობთ ამ თემაზე რომ ოპოზიციაში ყოფნა ჯობია არჩევნების წინ თავრობაში ყოფნას რატო იცი ოპოზიციაში როცა ხარ თუ წააგებ არჩევნებს ისე ვიქხარ რა სადაც ვიყავი ოპოზიცია თუ მოიგებ ძალიან მაგარი პონტია რა მოიგე ხელისუფლებაში მაგრამ თავრობაში რო ხარ თუ მოიგე ისე ვიქახარ რა ისე ვიქახ და თუ წააგე ხო ხო ესე ხედავს დაგერხევა რა მე მეორეს ხი მართლა ეხლა დავიში ანრი ოხანაშვილი როგორ წარმოგიდგენია რა საჭიროება შეიძლება ქონდეს მაგრამ რავი პრინციპში ეგეთი ის უკი სისტემა იგივე დარჩა აბსოლუტურად წარმომიდგენია რომ თქვა რომ იყოს მომავალი კოალიციური მთავრობა იქ ეკრება ერთ-ერთი ჩინოვნიკი ტრანსფორმირდება ხო საკვირველია აბარა თუ კი სისტემა დარჩა ანუ თუ კი ისე ფასადური იქნება ცვლილება თუმცა არ იქნება საბოლოო ჯამში დემოკრატ თავარი იყოს დემოკრატიული ცვლილებები ეს ნელ-ნელა ეს ცვლილებები მოიტავს ყოველთვის უკეთეს და უკეთეს ელდორადოს ერთბაშად ვერ მივიღებთ აქ როდესაც ჩვენ 90-იანებს შეობა კავკასიის შვეიცარია უნდა იყოს საქართველო არა რა ხამ თებია შვეიცარიაში და უკვე არიქა არა სხვა ამბავია სხვა გეოპოლიტიკა სხვა რეალობა ხო მარტო ბორჯომი ამიტომ სისტემა მარტო შეგვინახავს და ეს არის ხო არ გამოვიდა ერთმანეთს ამიტომ თუ კი სისტემა იგივე დარჩა რა საკურველია ოხანაშვილები იპოვია თავის ადგილს ხო ისევ არა ოპა ოხანაშვილს და თავს არა რასერჩით ეხლა მას პერსონალურად მაგრამ ნუ სიმპტომია ხო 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 ისეთია ძალიან როგორ ვთქვა, კაშკაშა მაგალითი არის რა. ხო, განათლების მინისტრი რომელიც მლიქმნელობს ასეთი მლიქმნელი თუ კი დაჭირდა და სავარაუდოდ ყველა ხელისუფლებას დაჭირდება ისეთი ასე ვთქვათ ტიპის ასე ვთქვათ მლიქმნელი როგორიც გვინახავს და გვეყოლება კიდეც, ხო? სადაც ხელისუფლებას მუდმივად რატო იყო ეს ძველი აღმოსავლური წესი, რომ ცუდი ამბის მომტანს თავს უკეთდნენ ხოლმე, ხო? რომ ნუ მეუბნები ცუდს, კარგი მითხარი და ეს კარგის თქმა ნიშნავს გადარჩენას. თუმცა არსებობს მეორე, ასე ვთქვათ, შესაძლებელი ისტორიაში იულიუს კეისარმა, როდესაც უკვე პიკამდე მივიდა მლიქმნელობა მისი, სანამ მას მოკლავდნენ, ხო? როდესაც არ ამოღალა პიკამდე რომ მივიდა განზრახ დაიყენა ადამიანი გვერდით და რომელსაც უთხარო აი როდესაც პიკამდე მიაღწევს ხოლმე ჩემი ქება ყოველთვის ყურში ჩამჩურჩულე გახსოვდეს რომ მოკვდავი ხარ ანუ რომ მარადიული არაფერია რომ ანუ დაიჯერებ რომ ღმერთი ხარ შენ მიუხედავად რომ ყველა შენ ასე ვთქვათ გიყურებს როგორც რაღაცა მესიას და გადამჩენელს ბელაც თუ ყოჩს თუ რა ვიცი რაც შეგვიძლია რისი მიდრეკილება ყოველთვის არსებობს ხელისუფლებაში და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას იჯერებ მე ადვილად როგორც ჩანს რომ მესია ხარ რა ვიცი იჯერებ ეხლა მე ვფიქრობ რომ ივანიშვილი აბსოლუტურად დარწმუნებულია თავის უნიკალურობაში აბსოლუტურად მის უნიკალურობაში მეც დარწმუნებული ვარ რაღაც ხო ხო აბსოლუტურად უნიკალური ადამიანია ცალსახა ხო ამ ქვეყანას არ აღმოაჩნდა მასთან ურთიერთობის გამოცდილება, თუმცა ვფიქრობ, რომ საქართველოს ძალიან ღირებული გამოცდილება შევიძინეთ ქვეყანამ და საზოგადოებამ, რომ დავამსხვრიეთ რამით, იცი რომ ყველაზე მდიდარი უდრის ყველაზე ჭკვიანი. ხო, აი ეს ესე თეორიულად ვერ მივხვდებოდით რა, ეს უნდა გაგვევლო, როგორც ჩანს. თუმცა მეგონი მარტო საქართველოს პრობლემა ეს არ არის, არა? შეიძლება არა, ბევრი სოფლიოშიც არის კი. ანუ რაღაცა სხვა სპეციფიკური რაღაცა ხოლმე შორს რომ არ წავიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში აგერ, ამ ხელა დემოკრატიის ბასტიონში რა ამბები ხდება, გული მისკდება ხოლმე მართლა CNN-ის ჩარტო აღარ მიდ. არა. ხო, ხო, მაგრამ რუსთავიორზე ამბობდნენ ხოლმე, არა, მაგის შარტო არ მინდა. მოდი მედიაზეც ვილაპარაკოთ, ლაშა. რუსთავიორიდანაც წამოხვედი შენ კი. ივლისის სტრასბურგის ამ აი ჩემთვის საკმაოდ გაუგებარი რაღაც პერიპეტიების და გადაწყვეტილების საბოლოო ჯამში შემდეგ და ამაზეც რომ მოგვიყვე რამე რა, რა ღირებულებაა. რას გამოყევი იქიდან და რამ არ გაგაჩერა იქ? ხო, ბუნებრივია. იცი რა არის? ალბათ
ჯერ ერთი შოკმა გამომაგდო. ხო. მაგრამ ფიზიკის ზანა, მე ვერ ჩემდები. რაღაცა გადაგმული, ესე თქვა, სიბრციდან, ხო. შეუძლებელიც იყო ალბათ იქ. შებრუნება არ გულისხმობ რაღაცა მორალურ ფაქტორებს, უბრალოდ შეუძლებელიც იყო, იმიტომ რომ სულ რამდენიმე დღეში, ახლა რუსთავი ორი შენ გვახსოვს ხო საკმაოდ ვიღაცას მოწონდა ვიღაცას არ მოწონდა ყოველ შემთხვევაში იმ სივრცეში სადაც მე ვიყავი და მე მგონი ბევრს შეუძლია და ყველას შეუძლია ასე თქვა სრულიად თავისუფალი იყო ყოველგვარი ნებისმიერი სახის ცენზურისაგან ახლა მით უმეტეს თქვა ჩვენ ლიტერატურულ გადაცემაში ნამდვილად ახლა თომას მანი წავიკითხოთ და ახლა მოდი ბაშაში თქვენ ის მიშა არ გეუბნებოდოთ რა წიგნები უნდა ვიცი რა არის უმეტესად გვაიძულებდა რომ მისი წიგნი გვეკითხა ესეთი რაღაცა არა ცხადია ხო ესეთ გამორიცხვ და აი ცოტა ხანშიც უკვე რაღაც გარკვეული ეგრეთ წოდებული ტრანზაქციის პერიოდში ცოტა უკვე საეჭო ხალხმა დაიწყო იმ დერეფნებში გახსოვთ შენს იარული ცოტა უკვე საეჭო ქურთუკებით ქურთუკი ძალიან ისეთი სიმპტომატურია ქურთუკი ბევრს ამბობს ადამიანზე ძალიან ამბობს და გამომწვევი ქურთუკი ცოტა ფსიპირკუშის მატარებელი ხო უკვე ესეთმა ხალხმა დაიწყო სიარული რომელიც თან ჟურნალის არ გამდა ნამდვილთან რაღაცა მედიასთან დაკავშირებ ანუ უკვე განცდა ყველას გაგვიჩნდა რომ რაღაცა თავისუფლების ის ან თუ კი ვიღაცას არ მიაჩნია რომ თავისუფლება რაღაც აბსოლუტური მოვლენაა მოდი ასე ვთქვათ ის რეალობა რომელიც შექმნა რუსთავი ორმა და მე ვგულისხმობ იმ რეალობას როდესაც ტელევიზია უნდა იყოს კრიტიკული ხელისუფლების მიმართ აი ამ კრიტიკულობაში გაჩნდა რაღაცა უკვე პრობლემა ვერ იქნება ეს კრიტიკულობა ასე დაცული. და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ძალიან მიყვრს აი რუსთავი ორის ამბავს რომ მივაყოლოთ ისიც აი შენაც ახსენე. იმ ადამიანების იმ ინფანტილური ადამიანების, იმიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ინფანტილიზმია, სიხარული, როდესაც მათ უხარიათ რომ რომელიმე კრიტიკული მედია დღეს იყურება ან რომელიმე ოპოზიციონერ პოლიტიკოს დღეს იჭერენ. გეგონება მნიშვნელოვანი იყოს დღეს ანამ პოლიტიკოსების დანაშაული ჩადენილი თუ არ ჩადენილი ან საერთოდ ეს აბსტრაქტული ცნება სამართლიანობის აღდგენა და რატომ ვერ ხვდები ან თუ შეიძლება ვერ ხვდებიან კიდეც მაგრამ არ გონიათ რომ ეს მნიშვნელოვანია რომ სინამდვილეში მათ იჭერენ იმიტომ რომ ეს ასე უნდა დღეს სისტემას ეს არის პრობლემა და როდესაც სისტემას უნდა რომ აი დღეს ეს ადამიანი რომელიც მე დიახტს არ მეუბნება და 16 თაყაიშვილს არ მეძახის და მე მაკრიტიკებს თუ მე ბლანძღავს თუ არ იცი რას, პრო შეიძლება ძალიან სუბიექტური იყოს უკვე ავტოკრატის შეფასებები, ხო? აი ეს შემაქებს კარგია იყოს სიცოცხლოს, აი როგორც შენ შესავალში ქონდა, ხო? აბა გამოსაცდელი პერიოდი, ხო? ან რაღაცა სხვა. ეს ადამიანები, აი ეს ინფანტილური შემგუებლობა საბოლოო ჯამში ეს არის ბოდის ვიხტი ამ შეფასებისთვის და ძალიან დიდი სამოქალაქო სიბრიყვის მანიშნებელი, უბრალოდ საერთოდ ძველი ბერძნები უწოდებდნენ ხოლმე აპოლიტიკურ ადამიანებს იდიოტებს. ხო, ხო, ნუ ეს ტერმინი იყო ასეთი, ანუ ოდესაც რაღაცა იდიოტი იმედენად ვერ აკითხულობ შენ რეალობას და იმედენად არაადეკვატური ხარ მოვლენების შეფასებაში და ისტორიული მოვლენების, ჩვენო ისტორიულ დინამიკაში ხარ. ხო, უნდა დღეს შევაფასო, დღეს რა ხდება და არ შევაფასო დღევანდელი ისტორიულად შეიძლება განვიხილოთ, მაგრამ შეფასება არ უნდა ხდებოდეს მუდმივად რაღაცა რეფლექსირებით 10 და 20, 30 წლის წინანდელი პოლიტიკური კონტექსტებით. კონტექსტები იცვლება. ეს ნიშნავს სიბრიყვეს, როცა ადამიანი ვერ ხედავს იმას, რაც ხდება დღეს. ან არ უნდა რომ დაინახოს, რომ ეს ყველას შემდეგ დაგვიჯდება ძვირად. აი ეს დღევანდელი სიხარული, რომ ვიღაცა უგულავას იჭერენ. ხო. და ეს ვიღაცა არის ამით გახარებული, ეს საბოლოო ჯამში სწორედ ამ გახარებულ მოქალაქესაც დაუჯდება დემოკრატიის ფასად და შესაბამისად ყოველდღიურობის ბედნიერების ფასად, რომელსაც გადაიხდის ეს ქვეყანა. იმედია ასე არ მოხდება, ხო? კი. იმედია პერსონალური სანქციები დასავლეთიდან ბევრად უფრო ადრე მოაყომარებს ამ პრობლემებს. ნუ იმედ ვიდრე ყველაფერი ის მოხდება, რა რისი. და მიშა დავამატებდი ერთსაც, აი შენ მითხარი, შენ გამახსენე ეს ბრაუზდებ, ხო, ეს ცნობილი ემილ ზოლას და დრეიფუსის ამბავი, ხო? აი თუნდაც შემგუებლობა, აი სიმართლისა და რატო დავწერე ეს ბლოგი? გიორგი მამალაძის ფაქტორი, მღვდლის რომელიც აი ესეც აი პოსტმოდერნისტული რეალობა. სისტემა, გინდა ეს იყოს ხელისუფლება, გინდა ეს იყოს საპატრიარქო, ორივე სისტემაა. კი, აი საპატრიარქოზეც მინდოდა ცოტა გველაპარაკა, მაგრამ ხო, მაგრამ ნუ აი ესეც ეს არის, აკაც შემგუებლობა. ადამიანი არის რატომზის ციხეში აბსოლუტურად გაუგებარია. მისი დანაშაულის არტიკულირებაც კი ვერ ხდება.
რა, რატომ არის ეს ადამიანი ციხეში? არტიკულირებაც. ჩვენი საზოგადოება არის შეგუებული, რომ ხო იმდენად, ანუ ამ სხვადასხვა სიმართლის ექსპანსიურობაში იმდენად ვეღარ ვხედავთ, სად არის სიმართლე, სად არის სიცრუე, სად არის სიმულაცია სიმართლის და ასე შემდეგ, რომ ჩვენ დავუშვით, შევეგუოთ, რომ ეს მამალაძე იმედია ღმერთი კარგად ამყოფოს, მაგრამ აი ჯანმრთელობის პრობლემებია გვესმის, ვიშორებთ ამას. რაღაცა რომ დაემართოს, პრინციპში ეს ჩვენ წინასწარ უკვე შეგუებულები ვართ, რომ ის სისტემის მძევალია და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უკვე აღარც ვიცით რა დააშავა. აი ფრანც კაფკას რომანი, იოზეფ კამ რა დააშავა? ყველა მიცის, რომ დამნაშავე, არავინ არ იცის რა დააშავა. ხო? აი ეს მოდელი შეიძლება იქცეს ნორმად. ეს არის დიდი, სერიოზული საზოგადოებრივი და არა მხოლოდ ხელისუფლების, რომ ხელისუფლება შემდეგ ამ ნორმებს ამკვიდრებს, საზოგადოების პრობლემა. დიდი მადლობა ვაშა. როგორც ხოლოს ხადაგების დავამთავრე. ხადაგების, ხო, ხადაგები. მშვენიერი, მშვენიერი ხადაგება იყო. ძალიან დიდი მადლობა, ყველაფერს საუკეთესოს. მადლობა თქვენ. 2020 წელი იმედი მაქვს, მნიშვნელოვანი ცვლილებების წელი იქნება. ნახოთ. ნახოთ, შევხედოთ. შევხედოთ. ვისურვოთ, ვისურვოთ. მადლობა. მადლობა თქვენ. გადაცემას დავასრულებ მეგობრებო ერთი კარგი ამბით. ქუთაისის ელექტრომობილების ქარხანა პირველ ელექტრომობილს მიმდინარე წელსვე გამოუშვებს. ქალაქი, რომელშიც რამდენიმე დღის წინ არც წყალი იყო, არც გაზი და არც დენი, ელექტრომობილებს უშვებს. ცოტა პირობები რო შევქმნათ ქუთაისს, ხო წარმოგიდგენიათ, რეებს ვიზამთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ 23 საათზე ფორმულაზე. მადლობა, მოვალ შეხვედრა. მადლობა. Merci.